აუცილებლად ნიკა იქნება თავისუფალი და ჩვენ ყველანი ვიქნებით თავისუფლები. ამაზე მეტყოლებს ჩვენი საერთაშორისო მეგობრების დამოკიდებულება ნიკას საქმისადმი, რომლებიც ჩემთან ერთად თვლიან, რომ ნიკა არის უკანონო და პოლიტიკური პარტია. სამწუხაროდ არანაირი პოზიტიური და დადებითი მოლოდინი დღეს არ მაქვს. თვლი, რომ დღეს ბრალდების მხარიდან ისევ და ისევ მოვისმენთ, რომ საქმეში არ არსებობს დაზარალებული, არ არსებობს მომჩივანი და ნიკა მაინც პატიმარია. ამის მოსმენა მოგვიწევს დღეს ისევ და ისევ. და თუ მოსამართლეები, სააპელაციოს მოსამართლეები მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას სათავისოდ, ძალიან გამეხარდება, მაგრამ ამის იმედი სამწუხაროდ მე დღეს არ მაქვს.